ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობის დღე. ეს დიდი დღე იყო გუშინ ყველამ ერთად ბიზეიმეთ და მეც მომეთ. ეს ის დღეა, როდესაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვის რა პოლიტიკური გემოვნება და შეხედულება გვაქვს. ეს არის ჩვენი სამშობლოს საქართველოს დღე. ამიტომ თითოეულ თქვენგანს კიდევ ერთხელ გილოცავ გუშინაც მოგილოცეთ დღესაც. ეხლა მოგეხსენებათ რომ 4 წლის წინ ჩვენ ყველამ ერთად დავაფუძნეთ პოლიტიკური ძალა საქართველოსთვის. ეს 4 წელი იყო ნამდვილად რთული თითოეული თქვენგანისთვის და მე ამიტომ მინდა მადლობა გადაგიხადოთ ერთგულებისთვის, ბრძოლისთვის და იმ დიდი წნეხის და ზეწოლისთვის, რომელსაც თითოეულმა თქვენგანმა გავუწუო. იმიტომ რომ ეს თითოეული თქვენგანისთვის იყო პერსონალური პირადი გამოწვევა. მაგრამ ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეს ისეთ გარემოში ცხოვრობთ და საქმიანობთ და ვშრომობთ, რომ არანაირი გარანტია რომ მომავალი წელი ან წლები იქნება უფრო მსუბუქი არ გვაქვს. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ასეთივე შემართებით გავაგრძელებთ ბრძოლას ჩვენი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ამ 4 წლის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ბრძოლები გამოვიარეთ და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სამწუხაროდ ან საბედნიეროდ არ გვაქვს ჩვენი საკუთარი ტელევიზიები, არ გვაქვს ჩვენი საკუთარი ფინანსისტები, ბანკირები და რაღაც ოლიგარქები, მაგრამ ჩვენ ვიზრდებით და ამ ჩვენ ზრდას ყოველწლიურად აჩვენებს ჩვენი მხარდაჭერების რაოდენობის ზრდა და ის როგორ მყარად ვიმკვიდრებთ ადგილს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. დღეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს ერთი რამ, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს ისეთი გამოწვევების წინაშე დგას, რომლის მსგავსიც დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ ჩვენს ქვეყანას არ ქონია. ჩვენი პასუხისმგებლობა ყოველწლიურად იზრდება და ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ თითოეულ ჩვენგანზე არის დამოკიდებული, როგორი იქნება ეს ქვეყანა და როგორ ქვეყანას დაუტოვებთ ჩვენ შვილებს. ხა ბოლო წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ყველანი ვცდილობდით პოლარიზაციის და რადიკალიზაციის შემცირებას, სამწუხაროდ ისევ დგევართ იგივე გამოწვევების წინაშე. საქართველოს ერთი ნაწილი, მე დღეს საერთოდ ვეცდები, რომ პოლიტიკური პარტიების ან ლიდერების სახელი არ ვიხმარო და არ დავასახელო. საქართველოს ერთი ნაწილი, პოლიტიკოსების ერთი ნაწილი გვარწმუნებს, რომ ისინი არიან მარტო ეროვნულები და სხვა ყველას ეროვნულობასთან ახლოს არ გაგვივლია და არ გვესმის და მეორე ნაწილი კიდე გვამტკიცებს, რომ ისინი არიან ევროპელები და სხვა ვერავინ ვერ იქნება ევროპელი. რა თქმა უნდა, ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ არც ერთია ნამდვილი ეროვნული და არც მეორე ნამდვილი ეროვნული. სინამდვილეში მინდა გითხრათ, რომ ყველა ვინც დარწმუნებულია იმაში, რომ განსხვავებული აზრი არის მხოლოდ და მხოლოდ დიდი ფასეულობა. აი ამ ხალხისთვის ჩვენი კარი ყოველთვის იქნება ღია. ყველა ვისაც არ უნდა არც ერთი ამ პოლუსის ორი რადიკალური ძალა. განსაზღვრავდეთ ქვეყნის მომავალს ხვალ ზეგ 1 წელიწადში, 2 წელიწადში. რა თქმა უნდა, მათთვის ჩვენი კარები არის ღია. დღეს მაშინ, როდესაც სამყარო იცვლება, როდესაც გეოპოლიტიკური თამაშის წესები იცვლება და ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ იმის მაგალითად რომ გაამრავლოს ქვეყნის მეგობრები, ქვეყანა მოახდინოს იზოლაციაში და მარტო დავრჩეთ იმ გამოწვევების წინაშე, რომლებიც სულ უფრო და უფრო გვეზრდება, რა თქმა უნდა, ხელისუფლება ვერ იქნება ვერც ეფექტური და ვერც ხელისუფლება, რომელსაც შეუძლია მორალურად მშვიდობა დაპირდეს ადამიანებს. ეს ხელისუფლება, რომელმაც მაგალითად ღირსების და სამართლიანობის დაპირებით მოიპოვა მხარდაჭერა და ამის შემდგომ იძულებული გახდა. მე იმას არ ვამბობ, რომ ეს უნდოდა და სიამოვნებდა, მაგრამ იძულებული გახდა ეძალადა საქართველოს მოქალაქეებზე ფიზიკურად. და ქვეყანაში ისეთი რაოდენობის პოლიტიკური პატიმრები გაეჩინა, რომელიც ამ ქვეყანას არ ახსოვს. ეს ყველაფერი ჩვენ მიგვიყვანს კიდევ უფრო მეტ და დიდ გამოწვევებამდე. და ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ყველაზე დიდი გამოწვევა ხელისუფლების ოპოზიციის, რა თქმა უნდა, არის ამ ქვეყანაში დღეს რადიკალიზაცია. ჩვენ უნდა ვიყოთ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც იტყვის, რომ ყველა ვისაც შეიძლება კონდეს განსხვავებული აზრი, ან ვინც ჩვენ არ გვეთანხმება, ეს არ ნიშნავს, რომ მას სამშობლო არ უყვარს. ეს არ ნიშნავს, რომ ისინი ვიღაცის აგენტები არიან. ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ მათ განსხვავებული აზრი აქვს და ჩვენ უნდა შეგვეძლოს მათთან ლაპარაკი. სწორედ ამიტომ მე ვამბობდი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღეს ოცნებას სამწუხაროდ ყავს იმდენი მხარდაჭერი, რომელსაც არ იმსახურებს და ამაში თითოეული ჩვენგანის ბრალიც არის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ ხალხს კარგად ვერ აუხსენით.
რომ ეს აღარ არის ის ძალა, რომელიც იბრძვის ღირსებისთვის, სამართლიანობისთვის. ეს არის ის ძალა, რომელიც არსებობს დღეს მხოლოდ და მხოლოდ უსამართლობის, ძალადობის და კორუფციის ხარჯზე. ეს არის ის ძალა და გახდა ის ძალა, რომელსაც მორალური და ფასეულობრივი საფუძვლები აღარ აქვს და მხოლოდ იმიტომ აკონტროლებს ხელისუფლებას, რომ ფიზიკურად უფრო ძლიერია. ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ დემოკრატია ქვეყანაში, სადაც არ არის სოციალური სამართლიანობა, შეუძლებელია. შეუძლებელია იყოს დემოკრატიული და სამართლიანი ქვეყანა, სადაც ხელისუფლება ამბობს, რომ ქვეყანაში ეკონომიკა იზრდება და ეს ეკონომიკური ზრდა აისახება მხოლოდ 20-25 ელიტარულ ოჯახზე. და მაშინ, როდესაც მშრომელები ჭიათურაში იქნება, ზესტაფონში იქნება, რუსთავში იქნება თუ ტყიბულში იქნება, მინიმალური ხელფასისთვის იბრძვიან და ოჯახები, ელიტარული ოჯახები მდიდრდებიან. მაშინ, როდესაც წლები საარჩევნო თუ სხვა მოტივებით სკოლებში, ბავშვების კვებებზე საუბარი მიდის მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც არჩევნებია. მაშინ, როდესაც ხელისუფლება ეროვნულობაზე გველაპარაკება და არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ქართული ოჯახები არ გაითხრიჩოს და ადამიანები არ გახდნენ იძულებული დაატოვონ ქვეყანა და წავიდნენ ემიგრაციაში იმისთვის, რომ არჩინონ ოჯახები. ჩვენ შევძლებთ ვიყოთ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ წარმატებულები, თუ ჩვენი ყველა ნაბიჯი იქნება განსაზღვრული სოლიდარობით საქართველოს თითეული მოქალაქის წინაშე. მათ წინაშე პირველ რიგში, ვისაც ყველაზე უფრო უჭირს. სოციალურად დაუცველები იქნებიან, დევნილები იქნებიან, უმშევრები იქნებიან, მუშები იქნებიან, მოსწავლეები იქნებიან. ყველა იმ სოციალური ჯგუფის წინაშე, რომელიც განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის მომავალს, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ მასწავლებელი, ექიმი, პოლიციელი, ჯარისკაცი ესენი არ უნდა ემსახურებოდნენ ერთ რომელიმე პარტიას ან ერთ ადამიანს, ესენი უნდა ემსახურებოდნენ ქვეყანას. შესაბამისად უნდა გვესმოდეს, რომ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ შევძლებთ პროგრესული და სოციალურად სამართლიანი სახელმწიფოს აშენებას, როდესაც სოლიდარობა იქნება მთავარი გამსაზღვრელი მოტივი თითოეული ჩვენგანისთვის, ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ. და ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ცხოვრება არჩევნებიდან არჩევნებამდე დროში, რაც არის, სწორედ ის არის. იმიტომ რომ ხშირად ჩვენსნაირ გარდამავალ დემოკრატიებს და გარდამავალ ეკონომიკებში არჩევნები მხოლოდ და მხოლოდ ამრუდებს რეალობას. ამიტომ ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ ბოლო არჩევნების შემდგომ, როდესაც ქვეყანაში უკიდურესად დაიძაბა უსამართლობის გამო მდგომარეობა, მაშინ, როდესაც თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის სამართლიანი წესრიგი არის მთავარი ოცნება იმისთვის, რომ ნორმალურად მშვიდად ისხოვოს თავის ქვეყანაში გაზარდოს შვილები და დაუტოვოს ნორმალური გამართული ქვეყანა, ამის მაგივრად ჩვენ ერთმანეთს აგენტებს, მოღალატეებს, რუსებს, კორუფციონერებს და კიდევ ბევრ რაღაცას ვეძახით. ჩვენი ყველაზე დიდი გამოწვევა, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სამყარო იცვლება წესრიგი, იცვლება გეოპოლიტიკური წესრიგი, იცვლება სავაჭრო წესრიგი, იცვლება ეკონომიკური ურთიერთობები. ჩვენ ამ დროს ვებრძვით ერთმანეთს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ზოგიერთებმა უკვე მოპარული და დაგროვილი ფული როგორმე გადაარჩინონ და ზოგიერთებმა კიდე როგორმე ჩაანაცვლონ ისინი, ვინც დღეს გარდა იმისა, რომ კორუფციაში ჩაფლული, არაფერს არ აკეთებს. და არავის არ ახსოვს ის ხალხი, საქართველოს ხალხი, რომელიც ამას ყველაფერს უყურებს, უკვე უიმედოდ სასოწარკვეთლებამდე არის მისული და სულ უფრო და უფრო მეტი რაოდენობით ტოვებს ქვეყანას. იმიტომ რომ სხვაგან სამართლიან გარემოს იმედი მაინც აქვს. ეს ყველას დიდი გამოწვევა. ისევე როგორც უმძიმესი გამოწვევა სიგარებისთან ერთად ნარკომანია. ისევე როგორც უდიდესი გამოწვევა თითოეული ჩვენგანისთვის სოციალურად დაუცველები და დევნილები. მაგრამ ყველას უნდა გვესმოდეს ერთი რამ. ვერაფერს ვერ მოვაგვარებთ, სანამ არ გადავლახავთ პოლარიზაციას და რადიკალიზაციას. სანამ განსხვავებული აზრი არ იქნება დასაშვები, მისაღები, მოსასმენი, გასათვალისწინებელი. სანამ არ ვაღიარებთ, რომ ვისაც შეიძლება აქვს განსხვავებული აზრი, იმას შეიძლება ჩვენზე მეტად უყვარს ეს ქვეყანა. სანამ ამას არ ვაღიარებთ, გაგვიჭირდება უბრალოდ წინსვლა. ამიტომ დღეს, როდესაც უმძიმესი გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა, დღეს, როდესაც
ხელისუფლებამ ჩაატარა ისეთი არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები, რომ სამართლიანობის შეგრძნება ადამიანებს აღარ აქვთ. ადამიანები თვლიან, რომ მათ არჩევნები მოპარეს, მათ ხმის, რაც დარჩათ ერთადერთი ხმის, აირჩიონ ხელისუფლება, ეს უფლება მოპარეს. რა თქმა უნდა, სანამ ამ ქვეყანაში არ იქნება შემდეგი ახალი საპარლამენტო არჩევნები და სანამ თითეული პოლიტიკური პატიმარი, რომელიც უსამართლოდ დღეს იხდის სასჯელს და არის ციხეში, არ განთავისუფლდება, სამართლიანობის შეგრძნება ქვეყანაში ვერ დაბრუნდება. მაგრამ ამის მისაღწევად აუცილებელია რადიკალიზაციის და პოლარიზაციის დაძლევა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ორი პოლუსი გვყავს, რომლიდანაც ერთი გვეუბნება, რომ ის არის მხოლოდ ეროვნული, თითქოს პრივატიზება მოახდინა, ეროვნულობის უფლება წაგვართვა თითოეულ ჩვენგანს და ვიღაცა გვიხსნის ოჯახის პასეულობას. ის ხალხი, რომელიც მერწმუნებით ოჯახურ პასეულობებთან შეიძლება ძალიან შორს იყვნენ. და მეორე მხარეს, მეორე პოლისი, რომელიც ამბობს, რომ ევროპელები ისინი ევროპულები ისინი არიან. ეს არის კატეგორიულად მიღებული. ყველა ვინც თვლის დღეს საქართველოში, რომ არც ერთი პოლუსის და არც მეორე პოლუსის ხელში საქართველოს მომავალი არ უნდა იყოს, მათთვის ჩვენი პოლიტიკური ძალის კარები ღიაა. და ჩვენ ვიქნებით ის ხალხი, რომელიც თითოეულ საქართველოს მოქალაქეს აუხსნის. რა არის სამართლიანი წესრიგი? რას ნიშნავს პრაგმატული საერთაშორისო პოლიტიკა, როდესაც მეგობრების რაოდენობას ზრდი კი არ ამცირებ? და რას ნიშნავს იყო იმდენად ძლიერი და სამართლიანი, რომ შეგეძლოს მტერთანაც, ქვეყნის მტერთანაც და ოკუპანტთანაც გამართული საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე საუბარი. ეს არის დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ვართ პოლიტიკური პარტია, რომლის პასუხისმგებლობაც პირველ რიგში მდგომარეობს თითოეული საქართველოს მოქალაქის წინაშე. და ამ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ვამბობთ ჩვენ, რომ ჩვენ ვემზადებით ნებისმიერი შემდეგი არჩევნებისთვის. ამ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ვიღებთ იმ პასუხისმგებლობას, რომ არ ვმალავთ არაფერს და პირდაპირ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ვეუბნებით, რომ დიახ, ჩვენთვის ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანად და არჩევნების გზით. და ჩვენ ვამბობთ, რომ ნებისმიერი რადიკალური რევოლუციური სცენარი ამ ქვეყანაში გაახარებს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მტრებს. და ვინც თვლით, რომ დღევანდელი რეალობა, რომელიც არ მოგწონს, უნდა შეიცვალოს მშვიდობიანი გზით, მათთვისაც ჩვენი პოლიტიკური პარტიის გარები არის ღია. კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენგანს მინდა მადლობა გადაგიხადოთ და გითხრათ, რომ ის 4 წელი, რომელიც აი ასე ერთად გავატარეთ ბრძოლაში, იცოდეთ, რომ შემდეგი 4 წელი კიდევ უფრო დიდი გამოწვევების და ბრძოლების წელი იქნება. იმიტომ, რომ ეს ჩვენი პასუხისმგებლობაა, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა 3 ათეული წლის წინ დაგვიტოვეს დამოუკიდებელი ქვეყანა, ეს დამოუკიდებელი ქვეყანა საბოლოოდ უნდა გავიყვანოთ სამშვიდობას. მადლობა და გამარჯვებას გისურვებთ.